ზაობა მათი სილაღე რაც განასხვავებს ჩვენს ახალ თაობებს სილაღე კარგი სიტყვაა ძალიან ეკა ჩვენს ახალ თაობებს რაც განასხვავებს საბჭოთა კავშირში დაბადებული თაობებისგან დამოუკიდებელი საქართველოს თაობებს ეს არის წმენა იმისი რომ ისინი არავის ნაკლები არ არიან არავისგან არაფრით არ განსხვავდებიან და მათ შეუძლიათ იმდენივე რამდენი შეუძლიათ ნებისმიერ ქვეყნის ნებისმიერ მათ ტოლს აი ეს გვაკლია ჩვენ ჩვენ გვაკლია სილაღე და რაც თავარი ჩვენ გვაკლია წმენა საკუთარი ძალების გუშინ რაც ამბიჭებმა გააკეთეს აი რატო იყო მნიშვნელოვანი მოდი ამაზე ვისაუბროთ ეს თავისი სილაღე ეს თავისი წმენა აი ამის პროექცირება გააკეთეს ყველაზე და ჩვენც დაგვაჯერეს რომ ჩვენ კი ყველას შეგვიძლია ეს ყველას ჩვენ ეს შეგვიძლია ჩვენ ეს გავიჯერეთ დაიჯერა იქ მყოფ მამაყურებელმა ყველა თაობისა დაიჯერა ტელევიზორსთან მშვიდობა ყველა მაყურებელმა იმიტომ რომ მე გულწრფელად გეტყვით არც კი ვუშვებდი ბოლო წლების განმავლობაში აი პირველი წლები 94 წლიდან როცა ეს ყველაფერი დაიწყო მოლდოვასთან პირველ მატჩზეც ვიყავი 94 წელი ხო თუ არ მეშლება კი და მე სხვა მატჩებზე ბევრი თითქმის ყველაზე იყო პირველი წლები როცა კინკლაძე იყო ქეცბაია არველაძეები როცა ნუ წარმოგგენელი მართლა პრინავი ნაკრები იყო ვერაფერს ვერ მიაღწია დიდ სამ ნაკრები მაგრამ მაშინ სულ მეგონა რომ აი ეხლა მოხდება ბულგარეთს რო აქ მოუგეთ სტოიჩკოვის ბულგარეთს აი უამრავი ესეთი კარგი შემთხვევა იყო ეპიზოდური მაგრამ დარჩა ეპიზოდებად ხო ამათმა შეძლეს რატო მინც მე ჩამოთვალე შეიძლება ამდენი კარგი ამ ნაკრებში არ არის მაგრამ ამდენი ჭკვიანი, ამდენი ლაღი, გამბედავი და თავდაჯერებული არც ერთ ნაკრებში არ ყოფილა არასდროს, არც მოდი ვთქვა პირდაპირ არც ყარაცხელი არ ყოფილა არც ერთ ნაკრებში, თუმცა კინკლაძე იყო. ხო, მაგრამ აი ეს რო ხასიათის ჩვენება ესე შეძლებოდა, არ დაღლილიყვნენ და ეხა ზიბზიბაძემ რაც გააკეთა რომ ბუდუ ზაქცეული ზაქცეული რო თავით ურტყავს ხო გურს საოცარი კადრია ეს საქართველოს ნაკრების წინა თაობების არც ერთი წარმომადგენელი როგორი ფეხბურთელიც არ უნდა ყოფილიყო თავს დეფა არ გააკეთებდა კი ნიკა იცი რა ბრძოლის ჟინი იმიტომ რომ ხასიათი არ ეყოფოდა იმიტომ რომ ანუ არ ეყოფოდა არ ჩათვლი და საჭიროთ ეხა რა გააკეთა ხო ბუდუ პრინციპში არაფერი განსხვავ არაფერი არ მოუტანა იმ ბურთზე დარტყმა ხო არაფერი არ მოხდარა მაგრამ ხასიათი აჩვენა. თავისი ხასიათიც აჩვენა, ჩვენ ნახეთ რანაირ ადამიანებზე გვაქვს ხო ლაპარაკი, როგორი სიფისტის, როგორი ხერხემლიანი, როგორი თავის სავში დარწმუნებული და ბოლომდე მებრძოლი და ჩვენც გადმოგვდო რომ აი კი ვარ წაქცეული, მაგრამ ბურთზე თავის დარტყმა შემიძლია და ვურტყავ. კი, აი რა შეიძლება, ნიკა. აზრი ყოველთვის აქვს ამას. აი ეს გითხრა და ამათმა გითხრეს ეს რომ აზრი ყოველთვის აქვს ყველაფერს და ევროპის ჩემპიონატზე საქართველოს ნაკრები საიდანაც დაიწყე იქ მიბრუნდები პირველი წლები მჯეროდა მართლა ესეთი მართლა ძალიან ნიჭიერი პლეიადა იყო მაშინ მერე უკვე დავანებე თავ ყურებასაც იმიტომ მართლა აი აღარ ხო მაგრამ მანამდე იყო უფრო ინდივიდუალური წარმატებები ხო აი ვარსკვლავები ფეხბურთში ყავდა და ყოლია ეხა რამდენი სახელის და გვარის ჩამოთვლა შეგვიძლია მაგრამ აი ეს გუნდური წარმატება და თან როცა ევროპის ჩემპიონატზეა საუბარი და როდესაც ევრო ინტეგრაცია ჩვენთვის არის ასეთი მნიშვნელოვანი მე დღეს ვამბობდი მთელი დღე გადაცემაშიც ვთქვი რომ ასეთი შეგრძნება მქონდა თქო რომ ევროპის კარი შევაღეთ და შევაბიჯეთ. მართლა ასეთი შეგრძნებით გავიღვიძე დღეს. აი, რა შეიცვალა და რა შეიცვლება გუშინდელი დღის შემდეგ, შენი აზრით? ეროვნული ხასიათი, ჩემი აზრით. პირდაპირ გეტყვით, ეროვნული ხასიათი. ადამიანებმა ამ ქვეყნის მოქალაქეებმა ნახეთ რომ ბედნიერება ჩვენი ხვედრიც არის. ხო, ბედნიერება კარგად ცხოვრება კი არ არის. ბედნიერება არის, როცა ირგვლივ ადამიანებიც კარგად გრძნობენ თავს. ბედნიერება არ არის სუბიექტური ერთი ადამიანი საკუთარ თავს, როგორც არ უნდა, რაც არ უნდა გაუკეთოს თავის ცხოვრებას, მის ირგვლივ თუ ბედნიერი ადამიანები არ არიან, ის ბედნიერი ვერ იქნება. ჩვენ გუშინ ნახეთ სიმულაცია გქონდა, ასე ვთქვათ, ბედნიერი, აი ნახეთ, რა არის ბედნიერება, ხო? გავიხსენეთ რა არის ბედნიერება, მოდი ასე ვთქვათ. და ასევე ვირწმუნოთ, რომ ჩვენ შეგვიძლია, კი, ჩვენ შეგვიძლია ჩვენ თავს თვითონვე მოუტანოთ ბედნიერება. ჩვენ ეს შეგვიძლია, იმიტომ რომ ჩვენ ეს გავაკეთეთ. სულ რაღაც 24 საათიც არ არის იმის მერე გასული. ჩვენ ეს შეგვიძლია და ნებისმიერი რამე შეგვიძლია. აი, გულწრფელად გეტყვით, ვერ ვიფიქრებდი თქო ისე იმას უბრუნდები, რომ საქართველოს ნაკრები ოდესმე ევროპის ჩემპიონატზე მოხვდებოდა, სანამ მე რა ვიცი, ცოცხალი ვარ. და
პირდაპირ გეტყვით, რომ ბევრად ნაკლები შანსი მეგონა ყოველთვის, რომ ჩვენ ევროპაზე ვითამაშებდით, ვიდრე ჩვენ ვიქნებოდით ევროკავშირში. ამიტომ მოდი ესე ვთქვათ, რომ ჩვენ ევროპის ჩემპიონატზე ვართ ფეხბურთში და ევროკავშირში ჩვენი ყოფნა ჩემი აზრითაც და მე მგონი ეს ისედაც კარგად ჩანს. გაცილებით უფრო მაღალი ალბათობით იყო შესაძლებელი და მოდი დავეციოთ ფეხბურთელებს რა, აი ცუდად ჩამორჩით. კი, დოდარ ახალკაცი მერთვებოდა გადაცემის პირველ ნაწილში. მაგრამ ეს შესაძლებელია. ზუსტად იგივე თქვა. ზუსტად ისე როგორც გააკეთეს ფეხბურთელებმა, ეს შესაძლებელია ხასიათის უტეხობით, ბოლონდე ბრძოლით და რაც თავარია მაყურებლის, ანუ მოსახლეობის მხარდაჭერით. აი მაყურებლის მხარდაჭერა როგორც ჰქონდათ ფეხბურთელებს, ისევე არის აქ მოსახლეობის მხარდაჭერა. დარჩა ის, რომ ჩვენ ვითამაშოთ ამ ველზე, ამ მოედანზე, ისევე როგორც ითამაშეს ფეხბურთელებმა გუშინ. ბოლომდე ჩვენზე უფრო მძიმე მოწინააღმდეგეზე და რუსეთია ჩვენი მოწინააღმდეგე აქ, ხო? ბევრად მაღალი კლასის მოწინააღმდეგე გვყავს, ხო? ძალიან დიდი სხვაობაა, ხო, მაგრამ მისი დამარცხება უფრო მაღალი კლასის მოწინააღმდეგეს როგორ არის შესაძლებელი, ეს გუშინ ნახეთ. ვითამაშოთ ბოლო წამამდე, აქტეულზე რომ ბუთს თავს ურტყავ, აი ეგრე. და ჩვენ დაგვიმარცხებია ამ მიწაზე რუსეთი და ბევრჯერ დავამარცხებთ. კიდევ ეს ის შემთხვევაა, როცა ამას შევძლებთ კვლავ და ევროკავშირში ჩვენ ვიქნებით. აი როგორც საქართველოს ნაკრებია ევროპის ჩემპიონატზე და მაღლამზე იქნება, ისე ვიქნებით ჩვენს ევროკავშირში. გამოვრიცხავ, რომ სხვანაირად იყოს. უშინდელი დღის მერე 10ჯერ უფრო მეტად გამოვრიცხავ. ნამდვილად ასეა, მე ვამბობდი წეღან, რომ ნოდარ ახალკაცი მერთვებოდა თქო ციურიხიდან პირდაპირ ეთერში, რომელმაც ზუსტად იგივე თქვა, უნდა დავეციოთ ფეხბურთელებსო, ამ შემართებას გულისხმობდა. რა თქმა უნდა და გვჭირდება ზუსტად აი ეს მედეგობა, მამარდასი, ზიბზივაძის ასეთი რაღაც თავგანწირულობა, ყვეკესკირის თავდაჯერებულობა და მაგარი თამაში. აი ეს ყველაფერი ნამდვილად გვჭირდება. ნიკა, ძალიან შემილიარო არ თქვა. კი ბატონო. მადლობა შენ ძალიან დიდი რომ ჩამერთე დღეს და ვისაუბრეთ იმაზე, რაზეც საუბრობდით და ეს ემოციები გავუზიარეთ მაყურებელს და ერთმანეთს. გილოცავ ეკა და იმედი მაქვს რომ ევროკავშირში რომ შევალთ იმ გადაცემაშიც მომიწოდე და იქაც შეიძლება შესაძლებლობა. აუცილებლად, აუცილებლად ასე იქნება.